მოგესალმებით მეგობრებო, Grand Coupe SM მიყავს. ესეც კიდე ერთი შედევრი. ერთადერთი ვერ ხვდები თუ რატომ გვაქვს ეს მოდელი ესეთი იაფი M-ებში. რავი, რაც არ უნდა მithಖათ რომ სერვისია ძვირი, ხო BMW რო ყავს, სერვისზე არ უნდა ელაპარაკო. როგორც შენ ხარ და ჭამაზე არ ლაპარაკობ, როცა გსიამოვნებს და ჭამე. აქ მოკლედ აი ესეთი მოდელია. Frozen Black-ია. ჩემი შეღებილია მთლიანად გადავუღებთ მატად კი ბევრ რამ ვინც კი ნახა ყველა იძახის რომ ფირია გადაკრული. ნუ რამდენად ფირია თქვენთან შეაფასეთ. ფირი არ არის და ჩვენ შევღებეთ ღუმელში ამის ვიდეოც მიდევს. აი ეს იდეალური გამოვიდა, უბრალოდ გადაღება ვეღარ მოვასწარ იქიდან გამომდინარე რომ მანქანა უცებ გააქრეს ასაწყობად, სხვათა შორის იმ დღესვე ააწყეს მთლიანი მანქანა ბიჭებო. აი ეს ტიპია. სალონზეც დაგათვალიერებინებთ. აი უბრალოდ გელაპარაკება დაჯე და გავიაროთ. დონე რაც მევასება, ყველაფერი თავის ადგილას, აბსოლუტურად ყველაფერი რა. აი ეს კარბონიც კოკებზე აწყობილი კომპეტიშენია, ვინც არ კვევა ალბათ ნახოდით მაკაკონიდან გამომდინარე. აი ესე იდეალურია, იდეალური, მაგრამ ეს ფეხი აქ წაკრული ბექუშას, აი იქ აი ეს არ გპატიება. ამაზე ჯარიმა. ეხა დავქოქოთ ხმასაც მოусმენ. გამშვები აქვს. თავიდან ბოლომდე ტიტანიუმი ხმა აქვს საოცრება, მოკლედ აი ეხა დავაქოქინებ. ეხა დავქოქავთ ეგრევე ცივ სტარტსაც მოусმენთ როგორი როგორი ხმა აქვს. მე აბა დაქოქა ხმა მოგვასმენინე. აბა ჩაურთე, ვიხლოპი, ანუ ვიხლოპზეც კიდე ხმა აქვს, რომელიც რაღაცნაირი ნუ ეხა არ დაიქოქა ცივზე. რატომღაც. დონე მიე? მიე? მე მგონი გახსნილი არა გაქვს შენ მან რაღაც. აბა დააწექი? ო, აი გაჩუმდა. აი. ქალაქში ჩუმი, როცა გინდა აგრესიული. აბა ჩაურთე ხმა. ო, გაიხსნა. კი, მიაბა როდის აი, ხო. დონეა მოკლედ. აი, ჩააქრო, თორე მეზობლები გაგიგვიჯდებიან. აი, ესეთი დონეა მოკლედ. ძალიან ლამაზი მოდელია, მოკლედ გზაზეც რო დგას, ფაქტიურად წევს მანქანა. აი, ესეთი ტიპია. კარბონიც ჩვენ განვაახლეთ. კარბონიც დაზიანებული იყო. კარბონიც აი ეს მდგომარეობაში. აი ესეც ჩემი პეპელა. მოკლედ აი ეს მეგობრებო. და სულ ბოლოს რა ხუფზეც რაც შეეხება, ეგაც შემაღებინა, მინდა ვთქვა. აი ესე შევღებეთ ეს ძრავის ხუფიც. მადლობა ვინც უყურებთ ჩემ YouTube არხს, გამოიწერეთ და ლაიქეთ. მოკლედ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. მე კიდე ჩავაქსო. ნუ BMW-შნი კი მაინც რო იტყვიან, არ ჩერდება, სისხლი არ აჩერებს და მიადგა Toyota Camry-ს თუ Corolla-ს. აი სვეჩების მოხსნა მინდა, ჩვენი MX პატრონი. აი, აუცილებელი არაა BMW-ს უჩხიკინო. არის თუ ავადმყოფობა გაქვს, შეგიძლია ესე მოაგდო რაღაცა და შენ გემოზე დაშალა და მართლა? აი შენ ჭკვიანი მიღეხარ..